Etershi axali ertse sarcheno subirtis Jondi Bagaturia kartuli dasis tsentraluri sarcheno shtabis prezentatsia shtabe politikuri partiis danakhlabuli sakartvelostvis ofishi dantavsdeba roblis tsorobits ar როგორც ბაღათურიამ განაცხადა, მათ უკვე გახსნილი აქვთ 53 ოფისი და დანარჩენი ოფისების გახსნაც უახლოეს მომავალში იგეგმება. Ამასთან ბაღათურიამ დღეს იმ ინიციატივებსა და შეღავათებზე ისაუბრა, რომლებიც ქართულ დასწავს მისი თქმით პოლიტიკური მოძრაობა იმ საარჩევნო ოლქებში, სადაც ოპოზიციური პარტიების თავმჯდომარეები იქნებიან მაჟორიტარობის კანდიდატებს არ დაასახელებს. Სააკაშვილი დიდი ხანია უკვე გადაიქცა კორუფციის, უსამართლობის, ძალმომრეობის და სიცრუ simbolot, ამიტომ ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თითოეული ქართველის, თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ჩართვას აი ამ საარჩევნო კამპანიაში, რომელიც რეალურად არის ბრძოლა. Ეს არის ბრძოლა ქვეყნის გადარჩენისთვის, ეს არის ბრძოლა ქვეყნის განთავისუფლებისთვის. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა კავშირს პარტია განახლებულ საქართველოსთან, ქალბატონ ნანასთან. Ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და ქვეყნისთვის კავშირს მინდია გულუასთან.